სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურს, გენერალ-მაიორ გიორგი მათიაშვილს. მოგესალმებით, ქალბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო გენერალებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, რიგითებო, მოწვეულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო. გილოცავთ თავდაცვის ძალების 93 წლის იუბილეს. დაარსების დღიდან საქართველოს თავდაცვის ძალები მუდმივად და თანმიმდევრულად ვითარდება და აღწევს წარმატებას. 3 წელიწადზე მეტია, რაც თავდაცვის ძალები ღირსეულად დგას ქვეყნის სადარაჯოზე. ჩვენს წარმატებას განაპირობებს განხორციელებული რეფორმები, რომლებიც ფოკუსირებულია ჯარისკაცზე ზრუნვასა და ინსტიტუციურ განვითარებაზე. ძლიერი და მოტივირებული ჯარისკაცი თავდაცვის ძალების წარმატების ქვაკუთხედია. თავდაცვის ძალებში განხორციელებულმა და მიმდინარე რეფორმებმა განაპირობა, რომ დავიწყეთ სრული ინდივიდუალური საბრძოლო აღჭურვილობის ქართული წარმოება. ამოიცვალა და დაინერგა თანამედროვე ნატოს სტანდარტების საბრძოლო შეიარაღება. ეტაპობრივად მიმდინარეობს საბჭოთა ჯავშნა ტექნიკის ჩანაცვლება ნატოს სტანდარტების შესაბამისად. საქართველომ დაიწყო ერთობლივი ქართულ-პოლონური დრონების წარმოება. მიმდინარე წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა სამხედრო მოსამსახურეების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. საამაყო და ხაზგასმელი ფაქტია, რომ ქართველ ჯარისკაცს დამსახურებულად უჭირავს ღირსეული ადგილი საერთაშორისო პარტნიორებს შორის სამხედრო ოპერაციებსა და მრავალეროვნულ სწავლებებში. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს პარტნიორებს იმ გაწეული დახმარებისა და გვერდში თანადგომისათვის. საქართველოს თავდაცვის ძალები განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს საბრძოლო მომზადების პროცესის გაუმჯობესებას, ამოცანაზე ორიენტირებული ცნების ჩატარებას და თვითშეფასების ეფექტური პროცესის დანერგვას, რათა თავდაცვის ძალებმა შეძლოს ქვეყნის წინაშე არსებულ საფრთხეებსა და გამოწვევებზე ადეკვატური რეაგირება. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გამოხატო მადლიერება საქართველოს მთავრობის და ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც მხარს უჭერს თავდაცვის ძალების პრიორიტეტების აღსრულებას. მადლიერი ვარ ყველა იმ ჯარისკაცის, ოფიცრის, სამოქალაქო პირის, რომელთაც იმსახურეს და ახლაც მსახურობენ თავდაცვის ძალებში. სურს პატივისცემა და მადლიერება გამოხატო სამხედრო ვეტერანების მიმართ, რომელთა თავდადება და სამშობლო სიყვარული სამაგალითოა ჩვენთვის და მომავალი თაობებისათვის. ჩვენს რიგებში არიან საბრძოლო მოქმედებებში დაჭრილი და დაშავებული სამხედრო მოსამსახურეები. საამაყო, რომ ისინი კვლავ მტკიცედ დგანან სამშობლოს სადარაჯოზე, რისთვისაც განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო მათ. განსაკუთრებული პატივისცემის ნიშნად სქეც ვიხრით საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლასა და სამშვიდობო ოპერაციების შესრულებისას თავდადებული ჩვენი თავდამსხმელებისა და მათი ოჯახების წინაშე. მარად გვემახსოვრება ამ ადამიანების სახელები. კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დაარსების დღეს და წარმატებას უსურვებ თითოეულ თქვენთაგანს, როგორც თავდაცვის ძალების აღსანიშნავში, ასევე პირად საქმეში. მადლობა. მადლობთ ბატონო გენერალ-მაიორი.